მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. რას ნიშნავს წუხელნანახი სიზმარი? ნახოთ. შევეკითხოთ ტაროს ერთი რა მნიშვნელობა აქვს, როგორ აგიხდებათ აი ეს სიზმარი. ვისაც აი ესე ჩაქრჩათ გულში წუხელნანახი სიზმარი. ნახოთ. როგორ უნდა წავიკითხოთ, როგორ ხედავს ტარო ამ სიზმარს. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ესე იგი, სიზმრის მნიშვნელობა. ნახოთ. პირველი. სიზმრის მნიშვნელობა, უფრო სწორად მიზეზი, რატომაც დაგესიზმრათ. აი, რატომ დაგესიზმრათ ეს სიზმარი? მიზეზი. მეორე. ვიზე ან რაზე იყო ეს სიზმარი? მესამე. ამ სიზმრის მნიშვნელობა რაღაც კონკრეტული სიტუაციის მიმართ, თუ უკავშირებთ რამეს. და რას გირჩევთ? აი ეს რისთვის არის მნიშვნელოვანი? რისთვის გესიზმრათ აი ეს სიზმარი თქვენ? მეოთხე. აი ესეთი ოთხი შეკითხვაა. ნახოთ ახლა. აი ამ სიზმრის, ამ კონკრეტული სიზმრის დასიზმრების მიზანი რა იყო? ამ სიზმარმა თქვენ გაჩვენათ თქვენი სულიერი მდგომარეობა, მოლოდინის რეჟიმი, შიში და ფიქრი. რაღაცის მიმართ ძალიან ბევრს ფიქრობთ და აგრეთვე გეშინიათ. რისი იცით, რომ აი ეს კონკრეტული სიტუაცია, რაზედაც გეფიქრებათ, ცოტა არასასიამოვნოა თქვენთვის, მაგრამ როგორ არის იცით, დამალულია ეხლა ამ ეტაპზე. და შეიძლება დადგეს მომენტი, როცა ძალიან აქტუალური გახდება და გააქტიურდება. აბა ვნახოთ, აი ამ სიტუაციის გააქტიურება როგორ ჩანს თქვენს თვალში? Ну, ეს გარკვეულწილად არის სურვილის ასრულებაც, ეს არის ჯანმრთელობაც, ეს არის მიზნის მიღწევაც. როცა პრობლემა იღებს უკან. მაგრამ ფლათ ვერ ხართ კმაყოფილი აი ამ მიღწეულის, თითქოს არ მყარია. Ну, რაღაცა პერიოდი ესე იქნება ყოველ შემთხვევაში. რაღაცა პერიოდი, თითქოს არ მყარია ეს მიღწეული. მეორე. რაზია ეს სიზმარი? ეს სიზმარი არის თქვენს ფიქრებს იმ სიტუაციაზე, რა სიტუაციასაც ელოდებით ან რა სიტუაციაშიც იმყოფებით. ეს არის როგორ რაღაცა იცით, რომ ფიქრობთ, საკუთარ თავს ეკითხებით, გადავდგა თუ არა ნაბიჯი, ღირს თუ არა შედგმა ნაბიჯის, ან როგორ ვიქნები, ისე ვიქნები თუ ასე ვიქნები, იმას რა უნდა ჩემგან, ერთგულად არის თუ არ არის ერთგულად, მოკლედ აი ფიქრის რეჟიმში ხართ. სიზმარი, რომელიც დატოვებს თქვენში რაღაცა კითხვის ნიშნებს. აბა ნახოთ, ერთი შევეკითხოთ. ესე იგი, რაზე იყო ეს სიზმარი? ან ვიზე? ვიზე ან რაზე? თქვენს გრძნობებზე, თქვენს თავზე, თქვენს სიყვარულზე, თქვენს დამოკიდებულებაზე საპირისპირო სქესთან მიმართებაში. ეს შეიძლება ეხებოდეს ქალებს, შეიძლება ეხებოდეს მამაკაცებს. სიზმარი ორივე შემთხვევაში აი ესე შეიძლება გაიშიფროს. ფიქრი, თქვენი ფიქრი საპირისპირო სქესის წარმომადგენელზე. მიიღწევა ყველაფერი, ყველაფერი იქნება თავის დროზე, უბრალოდ რაღაცა დრო არის საჭირო. დრო. აი აქ ჩანს თქვენი სურვილის ასრულება და დანარჩენი ენერგეტიკული არხებიც, ცისკრის ვარსკვლავი. შემდეგ მესამე. აი ამ სიზმრის მნიშვნელობა გარკვეულ სიტუაციაში.
ამ სიზმრის მნიშვნელობა, მაგათად პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, ჩანს ასეთი მომენტები. იქნება ახალი ურთიერთობა, ძალიან ისეთი კარგი მოწონება, უმაღლეს დონეზე მოწონება, სულიერ დონეზე, ფიზიკურ დონეზე. ისეთი ურთიერთობა, როცა უკვე ფიქრობთ მომავალზედაც, იმდენად მოგეწონებათ თქვენი აი ეს ახლად გაცნობილი პიროვნება. აბა ვნახოთ რა გაგრძელება იქნება. რა გაგრძელება იქნება. ხო, აქ რომელიღაცა მხარე ჩანს ძალიან შეყვარებული. შეიძლება თქვენ იყოთ, შეიძლება ის. თუ თქვენ მამაკაცი ხართ, მაშინ თქვენ იქნებით შეყვარებული. ხოლო თუ ქალბატონს ვესაუბრებ, მაშინ თქვენი პარტნიორი იქნება თქვენზე შეყვარებული. აქ უფრო შეყვარებული ჩანს მამაკაცი. და ვნახოთ რა გაგრძელება იქნება ამ ურთიერთობას. რა გაგრძელება იქნება. ეს პიროვნება მოიაზრება, სერიოზულად მოიაზრება ოჯახის შექმნის, ну აი როგორც მეუღლე ისე მოიაზრება რა. აი ეს გაცნობა, ეს ნაცნობობა მოიაზრება როგორც ოჯახის შექმნის წინა პერიოდი. პიროვნება, რომელიც არის შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი мама თქვენი შვილებისთვის მომავალში და საერთოდ კარგი ვინმეა. ბოლოს მეოთხე. მეოთხე, ეს არის რჩევა, რას გირჩევთ თქვენ ეს სიზმარი. ეს სიზმარი არის ნამდვილი სატყუარა, ნამდვილი დემონი, ნამდვილი სისუსტე, თქვენი ემოციური სისუსტე. თქვენი შიშები სიზმარში გაцоცხლდა და ამ სიზმარმა უბრალოდ გაიმეორა ის თქვენი წარმოსახვა და თქვენი გრძნობები ქვეცნობიერში. ეს არის ზუსტად თქვენი გრძნობების ანარეკლი, რაც აისახა ქვეცნობიერში. შიშები. შიშები და სხვა არაფერი. აი შიშები უნდა დათრგუნოთ და დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება. რჩევა ასეთია: არაყვეთ შიშებს. შიშები ეს არის დაბალ ენერგეტიკული ვიბრაციები, დაბალ სიხშირეებიანი ვიბრაციები და არ გვაწყობს. როცა შიში ადამიანი, ის უფრო წარუმატებელია. როცა არ არის შიში და როცა არის რწმენით, ის გაცილებით უფრო მეტად გამარჯვებული გამოდის ნებისმიერ სიტუაციაში. ვიტყვენ უმართლებს ასეთ ადამიანს, როცა რწმენით ხარ, როცა იმედით ხარ და როცა შიშით არ დგეხარ. რატომ იცით? იმიტომ რომ ენერგეტიკული არხები უფრო ჰარმონიულად მუშაობენ, შემოდის ღვთის მადლი, ენერგეტიკული უნივერსალური ენერგიები და ეს არის მთავარი. ადამიანი იყოს წარმატებული პირად საკითხებში, მატერიალურად, ჯანმრთელობის თვალსაზრისით და ყველა მიმართულებით, როცა ენერგეტიკული არხები ჰარმონიულად მუშაობენ, ცირკულირებენ და ვიტალიზირებას ახდენენ კოსმიური ენერგიის და აი ესეთ გასუფთავებულ მისაღებ ენერგიას ღებულობს ჩვენი ორგანიზმი. აი ასეთ დროს რწმენით აღსავსე ადამიანისთვის ეს მუშაობს როგორც წარმატება, რომელიც აისახება შემდეგ მომავალში. აუცილებლად სხვა გზა არ არის. როცა დაბინძურებულია ენერგეტიკული არხი, როცა ჩაგეტილია და ვერ მუშაობს და იცით რა მინდა გითხრათ კიდევ, ჩაგეტილი და დაზიანებული ენერგეტიკული არხი ტრიალებს საწინააღმდეგო მიმართულებით. ეს უკვე დადგენილია, ხოლო ჰარმონიულად მომუშავე ტრიალებს მარჯვნივ. საწინააღმდეგოდ დაზიანებული და მარჯვნივ კარგად. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. და მოდით საბოლოოდ. საბოლოოდ როგორ ხედავთ თქვენ ამ სიზმრის მნიშვნელობა ზოგადად? რა იყო ეს? რა იყო ეს? რა სიზმარი იყო? რა სიზმარი იყო? სიზმარი, რომელიც მოასწავებს ღვთის თანადგომას, სამყაროს შეწევნას, რომ სამყარო თქვენს გვერდით არის და რაღაცა საკითხში, კონკრეტულ საკითხში, რასთან მიმართაც თქვენ შიშით გეხართ, აი იმ საკითხში უმაღლეს დონეზე 90-95% გაგიმართლებთ და ასე ვთქვათ, კმაყოფილი იქნებით. აი ესე ჩანს ეს თქვენი სიზმარი. ერთი შეხედვით საშიში, მაგრამ მეორე შეხედვით ყველაფერი კარგად იქნება. და საერთოდ მიაქციე ხოლმე ყურადღება სიზმრის ნახვის მერე, როგორი განწყობით იღვიძებთ. როგორი, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. სიზმარი რა განწყობას ტოვებს თქვენში. აი ესე ახდება მერეც.
დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემო დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დავთქვათ დროს, საათი და ასეთ ფორმატში მოხდება ჩვენი გასაუბრება. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე დასმულ საკითხებზე. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.